Cool. Okay. We'll be live show up. Okay, I'll call. მეგობრებო, yeah. უპირველეს yeah. ყოვლისა, უნდა გითხრათ, რომ პირველად ვაკეთებთ ესეთ რაღაცას, ამიტომ არ გაგიკვირდეთ თუ გარკვეული რაღაც ტექნიკური პრობლემები გვექნება, მე კარგად ავარ, შენ როგორ ახარ? კარგად, კარგად, შენაც. კარგი, ბიბი, პირდაპირ ჩვენ თემაზე გადავალ დღეს. ვინაიდან ისეთი ისა გვაქვს ცოტა სწრაფ ტემპში უნდა ჩავწეროთ ხალხთან, ხო? კი, კი, აბა. მეგობრებო, მაინტერესებს, შენ ახლა ნიუ-იორკში ხარ, ჩვენ 10 საათი გვაქვს განსხვავება. პირა დღეა. ასაკეთებ ნიუ-იორკში. Ну, დღეს ვისვენებ, იმდროს პირა და ესე, თითქოს მუშაობ ხმისჩამწერ სტუდიაში და ვცეთ record label-ი აგიტი Perfect Storm Group. ძალიან გამიმართლა და აქ მოვხდი ჩემი მეგობრების მეშვეობით, რომლებმაც რეკომენდაცია გამიწიეს. და მოვხდი მათ. Ანუ ამ ჩამწერ კომპანიას არანაირი კავშირი არ აქვს იმ ფილმთან, რომელზეც დღეს ვისაუბრებ, ხო? Ара, фактурат ара. А, როგორც ეს ჩემი სამუშაო, როგორც გითხარი, ითივა დაკავებული, მაგრამ იმის გამო, რომ მე ვცხოვრობ საკმაოდ შორს და მუშაობ მანჰეტენზე, სადაც 1 საათი მინდა ხოლმე მეტროთი რომ მივიდე იქ. და აი 1 საათის განმავლობაში გავაკეთე სწორედ ეს ფილმი. ანუ ყოველდღე 1 საათის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო რაღაც ხდება ხოლმე მეტროში. რა გადაწყვეტე, რა დაარქვი ამ ფილმს? სათავეში რა? სერგი, არ ვიცი, და იქნებ მომეხმარო რა დავარქო, ნამდვილად არ ვიცი, იმიტომ რომ ვიცი რა, თითქოს მინდა რომ ყველაფერი მოიცვას, მაგრამ არ ვიცი, დავარქვი ნიუ-იორკ, მეც როგორ დავარქვი? რაღაცა musical დავარქვი, მაგრამ არ ვიცი, რამდენად კარგია, შეიძლება ცუდი აზრია. იმიტომ რომ რეალურად საბუეში მოღვაწე მუსიკოსებიც არიან, ქუჩაში მოღვაწე მუსიკოსებიც არიან. მაგალითად, BB King-ის კონცერტზე ვიყავი და ну икац ძალიან სერიოზული ჯგუფია. ანუ სერიოზული პროფესიონალური მუსიკოსებიც არიან. ხო და არ ვიცი, რა დავარქვა ეს მის, ანუ სახელზე კიდე ნაკლებად ვღელავ. თავარი კონტენტი რა, შინაარსია თავარი. რა სიყენებდი? აი ცოტა უფრო ესეთი ტექნიკური კითხვა მაქვს. რითი იღებდი ამას მე? Ну, ახლა Reddit რო არ დავდივარ ქუჩაში, ხოც არ წარმოგიდგენია და იმით რა ქვი HD გამით, მაგრამ ну, убралот სხვა იმის გამო რომ ერთი სხვა საშუალება არ არის და თან ძალიან ჰენდია პატარა iPhone 4 S-ი მაგით ვიღებ შვენერი ხარისხი მე მაყოფილი ვარ და ასევე iPad-ით iPad mini მაგ და ორი ასე თქვა ორი რაღაცა მაგ და ორი ხანდახან ორი რაკურსი დიაკომი ხანაკიდან ხანაკიდან მე რა მომწონს ანუ ხმისთვის სპეციალურად არაფერს არ იყენებდი, ხო? აბსოლუტურად არაფერს, აბსოლუტურად, ანუ პეტლიჩკაზე ვარ დამოკიდებული, რასაც იღებს ზუსტად ეს, რა ქვია, iPhone-ი და iPad-ი, ის ხმა არ. მე რა თქმა უნდა ვამუშავებ, ვფიქრობ, ძალიან ეგ შემყავს ხმა და ვამუშავებ SoundForge-ში რაღაცებს მინდავ და ისე ვადებ, უკვე iMovie-ში ვაკეთებ მოდას. რამდენი ხანი იღებდი ეს, რამდენი ხნის მასალაა? ხო, აი გარი ყველაზე საინტერესო შეკითხვა, იმიტომ რომ სექტემბერში გადმოვედი, სექტემბრის დასაწყისში ზუსტად ნიუ-იორკში, ფილადელფიიდან და იქიდან მოყოლებული წარმოდგენა სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი. შემოკარგო და იანვარი 5 თვის მასალა იყო ერთი სერია. და ის ერთი სერია მე მგონი 12 წუთი იყო, შენ ბევრი ხوار გოსი 12 წუთია. იცი რა, თუმცა რომ ძალიან ბევრი ცუდი კადრიც არსებობს და ხა არ მინდა რომ რაღაცებიც ესე ვთქვათ გამეფუჭებინა და თვითონ პროცესი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ შეიძლება აი უცბად ზიხარ მეტროში, არაფერ კითხულობ რაღაცას, ან რაღაცას, რომელიღაც application-ში რაღაცებს ეძებ და უცბად გამოჩნდება გიტარით ვიღაცა ტიპი, აი ეს მიკროფონი გაკეთებული და რაღაცა რეგის ღერის. აი უცბად. თავიდან იცი როგორი შოკი იყო, საერთოდ არ ველოდებოდი მეთქი რა ხდება, არ ვიცი ნიუ-იორკში არ მიცხოვრე და ამიტომ იმ წუთში, აი ავტომატურად, არ ვიცი, რაღაცა რეფლექსი მაქვს. შეიძლება ეს ტელევიზიონში კური მენტალიტეტია და დარჩენილი მაქვს. შენ პროფესიონალური ჟურნალისტი ხარ, მე არ ვარ პროფესიონალური ჟურნალისტი. ხო და რაღაცა იმ წუთში ამოვიღე და იმ წუთში დავაფიქსირე მე და სახში მოვედი, შევხედე, ვახ, რა კარგია. ჯო მეთქი ხო არ მოაგროვო. იმიტომ რომ აი როგორ არის ცი სერგი, აი აჰა, დაიღე. იმდენია არჩევანი გესმის? ყოველ კუთხეში ხდება რა და საწოდაობაა რომ არ გადაიღო. გესმის? პრობლემა არ გექნება ხოლმე ამ ხალხთან, ანუ წინამდებობას არ გიწევენ, როდესაც უღებ, ან
იცირა თვითონ ადამიანები თვითონ მუსიკოსები არა ძალიან მეგობრულები და ძალიან ასე თქვა ისეთი თბილები არიან პირიქით ყველა იღიმება და ყველა ჰაი და ყველა ძალიან ისეთია მაგრამ იყო შემთხვევა როცა მაგათად მეტროს კადრებს ვიღებდი და ერთი ორი ბავში მოხვდა კადრში და უცბად შობელი მოვიდა და რასაკეთებ მეუბნება მოხალე ეს მეტროს კადრებს ვიღებ რატომ იღებ? მოთხარი ესე ჩემი პატარა მინი ფილმია მეთქი და მე არ მინდა რომ ჩემი შულები ამ კადრებში მოხვდნენ. კარგი, კი ბატონო, მოთხარი და პრობლემა არ არის მეთქი და მის თვალწინ წავშალე ეს კადრია. Ну არის ხარ ადამიანს გააჩნია. რა კატეგორიის ხალხი უკრავს ქუჩაში? აი ეს ადამიანები რომლებსაც ახლა შენ ნაჩვენებ ამ ფილმში. პროფესიონალი მუსიკოსები არიან თუ ამით ირჩენენ თავს როგორ? იცი რა, არც ერთი არ არის მან პროფესიონალი მუსიკოსი, მეგით რა, იმიტომ რომ ანუ მასობრივად არც ერთი არ არის. არის ესეთი 1000 ერთხელ თუ შეხვდება მართლა პროფესიონალი ერთი ორი ბენდი, რომელიც მოусმენ და ძალიან მაგარია. ერთი ორი გიტარისტი შეხვდა ძალიან სერიოზული. დანარჩენების უყოლა მოყვარული ზონაზე არიან და რეალურად ეს არის თავის გადარჩენის მცდელობა, იმიტომ რომ მოიხსენება აქ ეკონომიკა, ასე ვთქვათ, დაეცა, ინფლაციაც არის გარკვეულწილად, თუ კი სიტყვაზე ადრე რაღაცა ყიდა და უშოთ 10 დოლარი, ახლა ეს 15 დოლარი, ასები წაწეულია და როგორც მეუბნებიან აკავრი ნიუ-იორკელები, ასე ვთქვათ, ნამდვილი ნიუ-იორკელები, ბიბიო აქ 20 წლის წინ იყო 60-ში. და ეხლა ძალიან გართულებული ეს ყველაფერი და შესაბამისად ადამიანებს ასე თქვა ეს რაღაცა survival mode იმაში რეჟიმში არიან და რაკნან ვერიან მეტროში მერე არა მარტო ასაკოვანი ხალხი ახალგაზრდები ძალიან ბევრი არიან და ოპერის მომღერლები არიან სხვადასხვაგვარად ძალიან ბევრი მინდა გითხრა და რა ვიცი ათა ძალიან ბევრი ასე თქვა ეს არის მუსიკოსი. სხვა ჟანრის წარმომადგენლებიც არიან, აი მაგალითად არ ვიცი, სტენდაპ კომედიანტები არიან, თუ მარტო მუსიკოსები არიან? კი, კი, კი არიან. ერთი სტენდაპ კომედიანი იყო, სხვა შორის მაჰეთეზე და მანდამაიც იმ დღეს დამჭა. აიფონი მანდამაიც იმ დღეს დავტოვე იმაში, რა ქვია. გამოსული იყავ შესვენებაზე და დავტოვე მაგიდაზე. და არ მქონდა თან რომ გადამეორო. ხო, ძალიან ბევრი სტენდაპ კომედიანი არის, ძალიან, რომელიც ქუჩაში მუშაობს, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა არ ვიცი მათი გადაღება შეიძლება თუ არა. ეგ არ ვიცი. არ მიცდია და შეიძლება მითხრან რომ არა, არ ვიცი. და კონტაქტში შემოდიან, აი საშუალება გააქვს რომ გაესაუბრო ამ ადამიანებს? კი, როგორ არა? კი, ერთი ორი კი არა, Facebook-ზეც დავიმეგობრე. და ძალიან ძალიან უშუალო ხალხია. აი მაგალითად არის ჯგუფი, რომელიც დადის საცეკვაოდ, ცეკვაოდ. მოცეკვაოდ ჯგუფია. და ну, ყველა საერთოდ საშუალებო რაღაც 1 დოლარი მისცეს ან 2 დოლარი მისცეს, ხო? ან ხურდა მისცეს და ეუბნებიან, თუ საშუალება არ გაქვს, არა უშავს, მიქცე პურის ნაჭერი მომცე. ან იქნებ მომცე დაუშვათ მეტროს ბარათი, რომ ერთხელ მაინც შევალ მეტროში დაუშვათ შენ ხარჯს. ესმის აი ასე დონეზე არიან, ასე დონეზე მუშაობენ, იმიტომ რომ რეალურად ცხოვრებაა და სადაც ასე თქვათ რაღაცა გამორჩენას პოულობენ, იქ მიდიან და სხვა შეიძლება დიდი ბიზნესია მეტროში. მე ვნახე ორი ჯგუფი როგორ ჩხუბობდა ადგილის გამო. ეს რაღაცა იცი უკვე ბიზნესად იქცა. და აი ორი მოცეკვავეთა ჯგუფი სერიოზულად იჩხუბეს და არის ერთმანეთს მუშტებით პოლიცია ჩაერია მახსოვს. როგორ ვიცი, ამაში ფულს იხდიან, რამე გადასახადი არის ამ ადგილებისათვის, ეს ლეგალურია საერთოდ? არა, რა თქმა უნდა არ არის ლეგალური. რა თქმა უნდა მეტროში ყველგან არის სათვალთვალო კამერები და პოლიცია საქმის გულშია და ყველგან ყველაფერი იცის. მაგრამ ეს ხალხი არაფერს არ აღშავებს. ისმის, თუ ხა ერთმანეთთან ჩხუბს არ დაიწყებენ და კონფლიქტურები არ გახდებიან, რა თქმა უნდა, არავინ არ უშლის ამას. მაგრამ როგორც გითხარი, ორი ჯგუფის ჩხუბი ვნახე, ახალგაზრდები იყვნენ, სადაც მაქსიმუმ 20 წლის და ისე იჩხუბეს ერთმანეთს, თუ აი ეს რა ქვია, მაგნიტოფონები რითიც დადიან, თუ ეს მაგნიტოფონები უცხოს თავში და ну აი იქვე მივხვდი რომ ბიზნეს ინტერესის და რაღაცა ცილობრივი გაყოფის კონფლიქტია. კაპიტალიზმი. კი, კი ბატონო.
Razapirep, apirep rames sva temebzec gadaigo, anu shekhvedi amis es khshi tu es ergjeradi ragatsa. Ki, ki, ara, zustat ebria, Sergi, zustat amis es khshi shevedi da ragatsa garkovli temebi maqs, modi amas saidi mod davtoeb, jer ar vitqi, imdro albat surprizi upro saintereso ikneba, magram am serialis gadzelebus vapirep, imdro rogorc gitkhari ai ravitsi. Ай лангарзе асе мурцмеулат агари масала да муди да гадамире геукнеба дро ар гадаиго мртла ай ашеле ვერ მოიცნე შენც იგივეს გააკეთებ დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ ძალიან კარგი მასალა და კარგი ფილმის ასე თქვა გააკეთება შეიძლება ბიბი წარმატებებს გისურვებ დიდი მადლობა მე იმედი მაქვს რომ დააინტერესებს ეს ჩვენი პატარა გასაუბრება ინტერნაუტებს და კიდევ არაერთხელ შევხვდებით ერთმანეთს და იმედი მაქვს შემდეგ ფილმსაც წარმოადგენ ჩვენთან კომუნიკაციას. დიდი სიამოვნება, დიდი მადლობა. დიდი მადლობა შენ, ბედნიერად. კარგად. კარგად.